გასულ წელს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციის დეპარტამენტში განხორციელდა რეორგანიზაცია, რეფორმა, რომელიც გულისხმობდა აღმოსავლეთ და დასავლეთ ბატალიონების გარდაქმნას და მის ჩამოყალიბებას ნატო სტანდარტების მიხედვით. Რაც გულისხმობდა იმას, რომ მოცემული ქვედანაყოფები, ბატალიონები უნდა დაკომპლექტებულიყო მთლიანად სამხედრო მოსამსახურეებით, შესაბამისად სხვა მოსამსახურეები, სამოქალაქო პირები და სპეციალური წოდების მქონე პირები, რომლებიც მსახურობდნენ ამ ბატალიონებში, მათი შტატები დაგონდაბარა გაუქმებას, პატივცემთ სასამართლოს გადაწყვეტილებას, ორი ინსტანციის გადაწყვეტილება გვაქვს ამ ეტაპისთვის, თავდაცვის სამინისტროს ჰქონდა წარდგენილი საკმაოდ არგუმენტირებული დასაბუთება მოცემულ შემთხვევაში ჩვენ თვლით, რომ რეფორმა განხორციელდა სწორად და სამართლიანად, ამიტომ ჩვენ გეგმავთ მოცემული გადაწყვეტილება გავასაჭიროთ საქართველოს უზენაეს სასამართლოში.